გორც ამ ათენის პარკში سوفელ არბოში მデバレ წვენ და გიორგი სახელობის დაძრის ძინამზვარი დეკანოზი გიორგი კარელიძე დოლომშოდობის სამაგიორგი დაალოცებს მაგრამ ისა გაიხარეთ ჩვენ უნიан დღეს გისურვებთ დიდი მადლობა თავისუფლების ქრისტიანული გაგება, ეს არის ჩვენი სასაუბრო თემა. ჩვენ ვიცით რომ ადამიანები თავისუფლად ნებით იბადება. ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჩუქარი არის ეს მონებიუია და ხვთვის წალობას და ხვთვის სიყვარულის ამაში მინდება ადამიანის მიმართ რომ თავისუფლნებით გვაჩენ და ჩვენ გვუძლება უფლება. ჩვენ რაც გვინდა, ესე მოვიქცეთ და არ ვარდთ მონები ამ კუთხით უფليس, ხო? მაშინ არ იქნებოდა ესე იგი თავისუფლება ესეთი მნიშვნელოვანი რამ. თუმცა თუმცა ყველა ეპოქაში და დღეს ალბათ შეიძლება განსაკუთრებითან შეიძლება სხვადასხვა წესები ამობდნენ, ცხანაერი ახმა ხდება თავისუფლების. აი, როგორია თავისუფლების ქრისტიანული ახმა, ქრისტიანული გაგება რა არის ეკლესიის სწავლება ამ კონტექსტში. კიდევ ძალიან უგესალმოებით, ალბათ ყველაზე ესეთ ხვაკუთხედს შეხებით ახლა და ზარტული იქნება რაღაც ამ მოკლედროში ჩავეტიოთ იმაში, მაგრამ ნიშნავოვნანი რაღაცები წარმოსახოთ ხო ქრისტიანულად წარმოვაჩინოთ რა არის თავისუფლება. პირველი რიგში უნდა ტერმინს შევეხოთ, ხო, თავისუფალი ნიშნავს საკუთარი თავის ფლობას, ფლობას. ანუ არა იმას, რასაც ესე რომ ვთქვათ, რაც მინდა ის უნდა ვაკეთო, არამედ საკუთარი ფიქრების, ემოციების, გრძნობების, რაღაცა საკუთარი თავის ფლობას ნიშნავს. ანუ მე შევძლო რაღაცა გარკვეული წესრიგი მივიღო, ნახეთ, Gare-დან მომეო რაღაცა გარკვეული წესრიგი და ამ წესრიგითან გამომდინარე ხო, ჩემი შინაგანი მოვაწყო. ანუ მოვაწყო როგორო? რა თქვა, რა გავაკეთო, რა ვიფიქრო, რა ვიგર્ძინო. ხო, რა შევეხო. აი, ეს რაღაცა სისტემა უნდა იყოს ადამიანში შინაგან. აი, თავისუფალი ადამიანი არის ესე ვიტყვი, იმაში რა სისტემა ერთჩიოს. მართავისუფალი არ არის ადამიანი, რომ არ არის ჩიოს. არ შეუძლია ადამიანს, უბრალოდ აი დღეს ძალიან როგორ გითხრათ, მე-20 საუკუნე არის ზუსტად ამით, გამორჩეულად დაიღала ადამიანIAM თავისუფლებები და რითი დაიღала, იცი? მოწოდებული ამ თავისუფლებებით, ხო, ღარიგებს რა, გააკეთოს და თვითონქმნის თვითკოს რაღაც ამ თავისუფლების სისტემაც. Então მთლიანად განადგურებული, ამიტომ ვერქმნის ფაქტობრივად. და აი ქრისტიანული გაგება, ხახა მემინდა რომ აი ეს ვიცოდეთ რომ იმაში კი რა აი სამოთხეში რა მდგომარეობა არის. ნახეთ, იქ კი არის ის რომ აი დღეს ადამიანს გონია რომ თავისუფლება არისო, თუნდაც ღმერთს უარს ეთყვი. ღმერთს უარს ეუბნები, ვიღაცას ეუბნები კი ის. მიხვდით? ანუ სამოთხეში თავისუფლება ვლინდება ადამიანისა, როდესაც ის თავისუფალი ნებịt ღმერთს ირჩევს. იქნებ ანუ აი ყველაზე ანუ მოდი ესე ვთქვათ რა სამყაროში ავიღოთ აი ესეთი ავანს ენა ხო მე მგონი რაღაცეთია ეს ფარდის წინა ის როა და აი ამ ავანს ცენაზე პერიოდულად რო გამოდიოდნენ ადამიანები და გთავაზობდნენ თავის რაღაცა სისტემას აი მე გთავაზობ ამ თავისუფლებასო შენ თუ ამას გააკეთებ ამასგან ესეი ფიქრებ ეს იქნება შენ იყები თავისუფალი იგძნობ რო შინაგანად თავისუფალი ხ. ვიღაცა გამოდი სხვადასხვა ეპოქები რო წარმოვიდგინოთ ვიღაცა გამოდიზა გეოვნებო რო აი ეს ღირებულებები თუ გეკნება ეს იქნება თავისუფლება და აი კრისტიანობა თავის წესრიგს თავაზობს ადამიანს და ეუბნება რომ თუ აი ამას მიიღებ როგორც გახსოცaccharებაში რომ შეიძლება ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ შეენ აი ამ ჭეშმარიტების სისტემას თავაზობს ადამიანს კრისტიანობა და ეუბნება თუ ასე მოაწყობ შენ შინაგანს ამ პრინციპით მოაწყობ შენ შინაგანს შენ იგზნობ თავისუფლების უმაღლეს ხარებს აიო მარგლესო მივხვდები რომ მართლა თავისუფალი ხარ ადამიანი და თავისუფალი არა ის არის რაც მინდა გავაკეთო არამედ თავისუფალი იმაში რომ მე ვითვიწებ საკუთარი თავის ფლობას მე ვხვდები რომ وار თავშეკავებული, მაქვს ნებისყოფა. არ ვარ დამოკიდებული, ნახე რა თავისუფლება, არ ვარ დამოკიდებული საწმელზე, არ ვარ დამოკიდებული ტანსაცმელზე, არ ვარ დამოკიდებული რაღაცა ბრენდებზე, რომელიც ვიღაცამ შექმნა და დადო და თქვა, რომ ესე იგი აი, ესე იგი ეს არის товарი და ეს თუ გაჩვენა, ესე იგი ძალიან მაგარი ტიპი ხარ, ბოდიშს გიხდით. ნებისმიერ სიუჟეტულობა ხო, კარგი რა, ცოდო ამას თავისუფლებას. ქრისტიანობა თავისთავად გვთავაზობს ასო, სრულ თავისუფლებას, აი ესეთი ესეთი ანდროდ გებუაძე არის ესეთი ესეთი ძალიან კარგი ტერმინი ახ მაგას აი ნაღდობას ეძახის ხომ მე და აი როგორ გូលის ხომ რას რას გូលის ხომ მასიცი რო აი რაღაც არჩები ყველაფერი რაც მიწებებული ხარ იმის მიწებებული გაქიმის гараჟე თანსაცმლის гараჟე რაღაცა ბრენდების гараჟე რაღაცა კალამაზების гараჟე ნამდვილად რაც რითაც თავისუფლება ღიქმება ეს არის ჩემი სული და ჩემი შინაგანი პიროვნება აი ისა ღიქავს უკვე თავისუფლებას რა და ამიტომ აი ქრისტიანობა ადამიანს მუდმივად სწვაჟობდა ამას. როგორც არჩევანს, არჩევანსო უფალიეონება ამირჩიე მე, ამირჩიე მე როგორც ჭეშმარიტება და ეს შენ გაგანთავისუფლებს, აი თავისუფლებას მართიჭებს და აი ყველაზე საუკეთესო საუკეთესო ეს სასწაანს. ახლა გვეტყვის ვიღაცა რომ აბა რაიცი თქო რომ rato fikrovtro, რომ ქრისტიანობა არის ყველაზე უკეთესად ამ თავისუფლების თქმზე. აი ეს ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან. აი ჯვარცმის მეરે, მოდი ადამიანურად ავიღოთ, ხო? ჯვარცმის მეરે ქრისტე აღთქა. აი ადამიანურად ჩვენ რომ ასეთი გამარჯობა მოგვეპოვებინა პირველი ვისთან მივიდოდით? მივიდოდით ვისთან? აი ქრისტეს შემთხვევაში როგორ იყო? ილათესთან, ჰეროდესთან, ანადაკაიაფასთან რო ვასწინა წელი რო ვერ გამოიცნეს და ეს მართალი ადამიანი ჯვარზე რო გააკაც და რო გეუნებოდით რო აღდგები და აგირავდეთ. მაგრამ ნახეთ, უფალი მათ თავისუფლებასაც არ არღობს. ანუ არ ძალადობს მათზე, კი არ მიდის და ევნება, აი მე ავდექი და ეხა მიწამე. ნახე, მე აღიარეთ რო წდებოდა. არ მოიძgine რა რო, ანუ მიდის ვისთან? ვისაც ქრისტეს ღირებულებები აქვს მიცემ, ანუ მიღებული და ელოდებიან უფალი თუ აღდგება, ხო? ეს მათი რაც მიიღეს, ეს ღირებულებათა სისტემა შინაგანი, რითიც აწყობენ მათ შინაგანს, ეს გამართლდება. თუნუ მართალი ყოფილა ეს ადამიანი და მე მივიღებ ქრისტიანობაზე. ამიტომ ახლა რა ვიტ, ღვანდელ ადამიანს მინდა უთხრა რომ თუ ასე მიამიტура შეიძლება ვინმე შეეროდეს რომ ჯერერთი თუნდაც небеისმერი რამის კეთება რაც მე მინდა ეს თავისუფლება ძალიან צდება ადამიანს და მეორე კიდე გინდა თუ არ გინდა ყველა ადამიანი რაღაცა ვიღაცის ნათქვამს ვიღაცის ჩამოყალიბებულ აზრს ვიღაცის რაღაცა ესე იგი ჩამოყალიბებულ ღირებულებათა სისტემას იღებს და ამას ექვემდებარება და ანუ ფაქტობრივად მოდი ესე აი ესე ჩამოვაყალიბება თავისუფალია ადამიანი, საკუთარი თავისუფალი ნებით არჩიოს, ვის შეაზღუდინოს საკუთარი თავისუფლება. დიახ. მამი გიორგი, თავისუფალი ნებით იბადება ადამიანი, ვიცით? асъვე виците ისიც რომ უფليس დაშვების гараჟში არაფერი ხდება. აი ეს ბადებს ხოლმე ცოტა შეკითხვას, ვთქვათ, გარკვეული ადამიანების მხრიდანო. ანუ ანუ როგორ არის მაშინ ადამიანი თავის არჩევანში, ბოლომდე თავის უფალზე თუ კი მაინც უფليس დაშვების гараჟში არაფერი ხდება. ამავდროულად ვიცით რომ ოდესაც უფليس ნება და ადამიანის ნება თან ხდება, ამას სინერგია ეწოდება. ჩვენი პატრიარქი ძალიან ხშირად ამბობს ხოლმე თავის ქადაგებებში, აი ეს საკითხებიც რომ გაგვიმარტოთ. აი ნახეთ, როგორ არის ჩვენ ადამიანი, ესე იგი, ოდესაც ხოროს ის ნდობი ცხოვრობს, ხო? აი მე მაგალითად ჩემ პირაც გეტყვით. მე ვენდობი ღმერთს, როგორც შემოქმmets და მისგან დაнахულდა შექმნილ სამყაროს. სამყაროს, რომელიც მან შექმნა და ის წესრიგი, რომელიც მან დააყენა, ხო? მე არ მაგალითად მე არ ვენდობი ადამიანის გონებით შექმნილ რაღაცა წესს, რომელიც მე როგორი შეძლო და დაინახა ეს ყოველივე. ამიტომ მე ვენდობი ღმერთს, როგორც აი ამ ყოველივე შემოქმნეს და მე მისით თვალით ვცდილობ, რომ დავინახო სამყარო. Амитом нахეთეგურ არის ჩემ თავისუფლებას. მე ამჭეშまりტებას ღმერთს უქვემდებარებ. გან არ ხვდები რომ ამაზე შემიძლია უარს თქმა. ხვდები რომ ამაზე უარს თქმა შემიძლია, მაგრამ მე ვხვდები რომ ღმერთი წეგან واخსენე, ღმერთს უარს ვეუბნები, ვიღაცას ვეუბნები კი ის. აბა გაიხსენეთ сахарებაში, რას ეცახის მაცხოვარი? იყო შენი ხო ხო და არა, არა. დანარჩენი ბოთ, რატო? იმიტომ რომ სამუთხეში ეს დაირღვა. ადამს და ევას ყოველთვის უნდა ეთქვა ღმერთისთვის კი? და ვરોტისთვის არა, მაგრამ პირიchid გააკეთეს. ანუ ღმერთს უთხრეს იმ წესრიგზე, რომელიც მას უთხრა რომ აი თქვენ ამ წესრიგით თუ ვიცხოვრებთ, თქვენ იქნებით წეშმარეთ და თავისუფლები და თქვენი небеს აღსრულებაც ეს იქნება და არა მათ უთხრეს რა არა ღმერთო ესე არა და უქემდებარესაკუთარი ანუ мигыз бороტის წესრიგი ესე რომ ვთქვათ საკუთარ თავშიც და საკუთარ თავში დარغول მომწესრიგმა აურდაურია მთლიანად სამყაროს ემიტორო ამ ადამიანმა შინაგანად მოშილილმა ადამიანმა დაიწყო სამყაროს შენება და როგორც თვითონ იყო შინაგანად ისია შენა ისე დაიწყო შენობა და როგორცათაც თვითონ ანუ ბოროტისული არის ანუ ეგოისტი ადამიან შეეყარა ეს ეგოიზმი და ეძახეს მე ვარ ღმერთი ანუ ვიღაცის წესრიგი კი არა მე ვქნები ახლა დღეს აქ წესრიგს როგორ ვიცხოვრო როგორ ვიყვე მე რა რა იყეს ჩემი ღირებულებები და აი ამ ეგოიზმმა იმზლა რა დღევანდელი ჩვენ რასაც ვკვnextInt აი ყველაზე მეტად რა უჭერს ადამიანებს ხო აი უჭirtრო ერთმანეთ ჩვენ დაუთმო და უთხრათ რომ აი ცირა ესე იგი ვიღებ შენს ნათქვამს და შენს დარიგებას და რაღაცნაირად მოდი მე ესე შევხედო სამყავს ахлач შეიძლება მეორე сақица, і християноба раставазопс, ісегი ро, гвтис неба, гамоцхаддес да мевтква ро, чеми тависиуфали неба да гвтис небари синергиули, ісе ротква да ორი рагаца арис, нахет ай, ісегი, პირвели, влоцлув исе, рогордс титкос 100%т, קולაფერი дамоكيدебули קוזגמרдзе აბა დაუკვირდეთ, აი ლოცულო ფისე რომ ჩემი ნება მაქვს მოკვეთილი და ვეძახი, მამა ჩვენოში ამას როგორ გასწავლის? იყავნებაშენ თელი ჩემი, ანუ თელი ჩემი გონება, თელი ჩემი მერა მინდა, ეს მინდა, ის მინდა, ესე ვფიქრობ, ასე ვფიქრობ, ყველაფერი მოკვეთილი მაქვს ლოცვის დროს. ლოცვის დროს მოკვეთილი მაქვს და ვეუბნები ღმერთო, იყოს ნებაშენი, მაგრამ მოუტრიალდები თუ არა გამოვbrunდები ლოცვიდან შრომოფისე როგორ თითქოს ყველაფერი 100%-ით იყოს დამოკიდებული ჩემზე ოღონდ თვის მცნების მიხედვით ახეთ ღმერთს ვევედრები რომ უფალო იყოს ნება შენი, ვტრიალდები და მე მაქვს ღირებულებათა სისტემა, ეს არის сахарებისეული მცნებები, რომლითაც ვიწખებ მე ამ წუთისოფელში ცხოვებას და ოღონს იქ უკვე აღარ ვაბრალებ არავის. ღმერთო, ვაი ეს, აი დღეს დღემდე ადამიანს როგორა ყოველთვის დამნაშავეს ეძებს. რაღაცა ეთკინება რაღაცა განსასტელიაკ და ვის დააბრალოს და ყველაზე ადვილი დასაბრალებელი ღმერთია, ამიტომო პასუხს ვერ აგცემს, ესე რომ ვთქვა. ხო, როგორ შეიძლება არ გიწფე? ხო, ეხა არ დაგიწფე შენ ეხა რო ესე და ჩვენაა ამიანები ერთმანეთს ვერიდებით ამის გამო რომ ვიღაც საყვედურს მეტყვის, ვიღაც რაღაცა გამლანძღავს შეიძლება და ნუ ეს დისკომფორტი არ არის. ეს სიმდისი ასებობს. ღმერთის ხმარ დამე. აი ეს არის თავისთავად, ანუ სიმდისი ასე უბრალოდ. იცი გურა ელისაბეთ, ანუ ესე იგი ძალიან ძღევანდელმა ადამიანმა ეს სინდისი схმა ძალიან ბევრი რაღაცით, აი დააფარა ზევიდან ყველაფერი და ძნელათისმის, აი ადრე სადაც ქრისტიანული ღერებულებები razor-ს საუბრობთ, საყოველთაო იყო ხო? იქ ანუ გამოხვიდოდი გარეთ და ადამიანის მოქმედებებით სინდის გახსენებდა აი ქრისტიან ადამიანებს შეხვდებოდი, ქრისტიან ადამიანების ერთობაში შედიოდი, სამსახურში მიდიოდი თუ სადაც გინამ მოსულყავ. უმრავლესობა ქრისტიანული სულისკვეთებით იყო და იქაც როიჯე, იქაც გემხილებოდა, რომ არასწორად ცხოვრმა გან დღევანდელი სამყარო არის, ანუ აი პირდაპირ ესე რომ ვთქვა, ღმერთის აი ამ ძნების უარმო, აი უარყოფის გზაზეა რა მე თვითონ მე მევკმნი სამყაროს, მე ვარ ძალიან მაგარი და მე ვიცი, რაც არის ჩემისაკეთებელი და ამიტომ სადაც არ გინდა მოხდე ყველგან ამითია გაჟღენთილი ეს სინდისი საერთ ამ ხელს ადამიანს. აი მოხდება თუ არა სადმე თქვა ქრისტიანულად და დღეს აი რა ხე სამდელო პირი გამოვა თუ არა რამე სიტყვის და შეეხება თუ არა ადამიანს ამ თავის დაარსებულ ამ რაღაც აღირებულებებს ეგრევე უჩდება ადამიანსო, შენ ვინ გეკითხება, ეს უძლებები, გაუნათლებლები ესე და მე ხო ჩემსას არ გეუნები, ანუ მე პირად შევარ გეუნები, მე გეუნები რას, გამოცდილებასო, მე რომ აი ამ წეშმარიტების გზას დავადექი და ქრისტეს მსწნების ახსულებას დავადექი, საोच्चარი შერასაც ეძებ, ის თავისუფლება ვიპოვე. ის თავისუფლება, რომელიც ማን თავისუფლებს მე ნებისმე წაღარას თქვი, მოწებულისაგან, რაც შეიძლება გარეგნულად მომეწებოს. გან არ ვიყენებ ვიცო ამ კიდეც, თქვათ, ისე იგი მივითმევ კიდეც და ისე იგი რაღაცას მანქანა წყავს და რაღაცა ტექნოლოგიურ პროგრესში ვცხოვრუ და ამასაც ვიყენებ, მაგრამ მე თავარი მაქვს, მე არオー არ ამაზე მიჯაჭული. ხო, აი ეს არის, არオー არ მიჯაჭული. თავისუფლად შემიძლია ამოვიღო რაღაცა და მაგალითად სათონოვების კუთხით გავაჩუქო. თავისუფლად შეიძლება რაღაცა მოგლეტ, არვის თანაცმელი გავიხადო და გაჩუქო და მოკცე, უბრალოდ დაგინახო რომ შენ გიჭირს. ანუ აი ამისგან ვარ თავისუფალი. მე თორეა შინაგანი თავისუფლება მოგтворе. ახლა კიდე ვიძახი ის რაც რაც დღევანდელ ციფრში არის, ამას ჩვენ ვიყენებთ და ვისთავავთ მას არა და. მამიკო, თქვენ ასე ბزانი ძალიან სტრაკტენდებს აკეთებთ ქრისტიანული აქმით. ა ამ ეს გულისხმობს ერთგვარად საკუთარ თავზე გამარჯვებას, საკუთარ ნებებებზე გამარჯვება და ეს არის ძალიან რთული ფუნებრივია, ჩვენ მოგვისმენია ბევრი საცრული ფიზიკანოსი საკუთარ ნებებებზე და გამარჯვებ, გამარჯვებ ყოველფერზე და ჩათვალე რომ ხარ გამარჯვებული და თითი ცხოვრება ამაზე გამარჯვებაც არის, ხო? აი რაღაცა საშუალებები, გზები, რჩევები კული სამთმონებრივი ეს ქრისტიანული სწავლებით როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ამ ნებებს რომ ჩვენ არ ვიყოთ თვითონ ჩვენ ვეძახი ჩვენთან თავისუფალს მაგრამ ხვდებით ჩვენი ნებები და ჩვენი სურვილებიზ მონები და როგორ ვართ თავისუფალი ხო ამაზე საუბრობთ თქვენ ამდენი ხანია ბუნებრივია აი ეს გზები მით უდეთ მარხვის პერიოდში ვართ ეხლა და მარხვა ერთგვარად ასპარეზია ამისთვის რომ ჩვენ ამ ყოველაფერს ვებრძოლოთ რომ ჩვენ ნებებებზე გავემორჭოთ თუნდაც ერთი ნებობა მაინც რომ დავამორთოთ შეიძლება მარხვა მარხოთ ჩაგვეთვალოს მადლობა აი ნახეთ მე ერთ რაღაცას ძალიან მე ამაზე შეიძლება ცალცალკე კიდე იყოს საუბარი მაგრამ გეტყვით ერთ რამეს. გახსოვთ сахарებაში რომელმა ქნა ცოდვა მონა არსი იგი ცოდისა ხო? ანუ აქედან ამოვიდეთ ახლა და მე გეტყვით ადამიანის სანამ ბოლომდე დაეცემ აი დასაწყისს და დასასრულს რასაფეხურია ძрис შენო ქრისტიანე მარციციან ანუ აი როგორი გითხეთ ისე ვიწყვებთ წოდવાસ და ისე ვამთავრებთ ვერც კი ხდება ადამიანისអាច შეიძლება გაჩერდეს ანუ გამოუცდელობა ანუ ადამიანმა დღეს კარგად იცის მაგალითად წნევა რო აქ რა წამალი და დალიოს ხო તું დაბალი აქვს თუ მაღალი, სიცხე რო აქვს, თქვა დაბალი თუ. აი, ნუ მოკლედ, ჩვენ ფიზიკურობას ადამიანის წლით ისადათ უფრო უკეთესად იცნობს და სუიცის რა, რა ჭის, როგორ ჭის, ესასტკივდა, ესასტკივდა, ნუ კარგად იცის მოკლედ, მარას. არ ვიცით, ადამიანს მარიცის სულს არცნობს და აი, სულს როგორ უკORNავს და პრინციპში მარქვის პერიოდიც ხო ეს არის სული სამკუნა და რასაც თქვენ იძახით ახლა. რომ ამას. აი მე ჩამოვთვლი ამას ხო? ანუ ამ რაღაცას და აი ადამიანისთვის გასაგები იქნება, სად შეიძლება რომ გაჩერდეს, მაგალითად. პირველი ეს არის საწყისი, ეს არის აი დაზვერვასვე ძახით ხომ, რომ ფიქრი ოდესაც მოდის. ფიქრი შემოდის და ფიქრები დაფრინავენ, ყველამ უნდა ვიცოდე დაფრინავენ ცუcscფულში და უბრალოდ ჩვენ გზერავენ, რას მივიღებთ რას არა. მეორე ეს არის გასაუბრება. ეს ფიქრი რომ მოდის, აი უკვე ჩემინება ერთ, უი რა кайფიქრია. და ვიצებ მასთან გასაუბრებას, მეორე საფეხური არის გასაუბრება. მე სამი არის ტკბობა. რომ დავფიქრდი ამაზე. გაიხსენე, რა შეიძლება ხარ საუბროთ თქვენ თავში გატარე და მიხვდები თორე ისე არის. მიიღე ფიქს და ტკებვი მერე ამ შენი ფიქრით, ისე იგი ესეთი თუ ისეთი ნებისმიერი ფიქრის მიღება უკვე ტკობაა. აა მე სამე ეს არის უკვე ადამიანის ისე იგი ტკობა და ტყევობა. გიწევებს უკვე ესო დატკებები, მერე უკვე ტყევობაში იქცევი უკვე ექიდან ਵღარ-ვღარ იმას. მე outre ეს ყველაფერი ოთხი რა ჩამოთვალა ეს არის სულიერი. გადავიდეთ მეორე, მე რა ხდება განხურება. ანუ უკვე схეული, ანუ ნახე ცოდვა სულიერია. ცოდვა схეული არ ცოდავს. схეული არის საშვალება, რო ეს ცოდვა აღასულო, თორე ცოდვა იწება შინაგანა, თლიანა შინაგანა ტიწება ადამიანში. მე ანუ მე ხუთე ეს არის, ოდესაც ადამიანი განხურდება. ანუ განხურება ნიშნავს, რომ схეული იწებს, ანუ სული აიყოლიებს схეულს, რომ მოდი ახლა ეს გავაკეთოთ. მე უკვე საზგედაცება. აი მიყავს უკვე ამას უკვე ადამიანი უკვე დათყობებული, უკვე განხრუებული მიდის და მოკლედ ეცემა მე უკვე. მეშვიდე ეს არის აა სხვა ადამიანის ჩატრევა. ნახეთ, სხვა ადამიანის კი არ მთავდება. აკრო შენ წოდე არ მთავდება, რაღაცას გוניახომერო ეს თავდა არა. შენ იწებ უკვე ადამიანი იწევს სხვა ადამიანის ჩატრევას. და მერვე უკვე ეს არის აი მაქсима, ესე რომ ვთქვა, აი ჯოჯოხეთური მდგომარეობა, ოდესაც აი იმისი სოდომისა და გომორის მდგომარეობა შეიძლება ავიღოთ, ეს არის ოდესაც ერთობლივი ცოდვა. აი ნახეთ ახლა, એમის გამოც შეიძლება არცა გვაქვს ჩვენ, აი 800 ფეხური. ხო, აი 800 ფეხური ჩამოთვალე ხა, თუ მე ეს არ ვიცი. ანუ თუ მე ეს არ, მამები მაგით ეძახიან ხოლმე რომ აი ფიქრებში ისე ფიქრებში გაფთილი, თორე თუ ერთი ფიქრი მიიღე დაიწე მოკლედ მასთან გასაუბრებ როგორც ევას დაემარტა პორტმას უმარა ქნა უბრალოდ საუბარზე წამოიკიდა აი რაღაცა უთხრა რომ ის იმას პასუხი გაეცა უბრალოდ გასაუბრებაზე წავიდა თუ არა მოკლედ ვერც მიხვდა რა ნახეთ ბოლომდე გავიდა ერთხად ცოდეს. და დააბრალო მე რომ. ანუ იმას დააბრალო, ჯერ თვითონ ცოდაა. მე მე წავიდა ჩაითრია ადამი, ადამიანსაც აცოდინა, მე ორივე ერთხად ხმერტი გამტყუნეს, რომ შეიძლება მომეციეს. ანუ ფაქტობრივად ორივე ერთხად ცოდეს. ანუ ნახეთ ეს გულის ხმობრო, აი რა თქვით რომ ვინც ცოდავს, ის არის მონაცოდვი, ახოთ. აი, ოდესაც ფიქრობ, ხომ ამები რო ეძახიან ხოლმე, რომ აი, ჩვენ თავარია საკუთარი თავისგან და იმისგან განთავისუფლდეთ. აი, ეს არის მთელი სისტემა რა. მაგრამ ეს რომ მე განახორციელო, მე მჭირდება რაღაცა მცნებები. რასაც ვთვლი მე, ნახეთ როგორ არის, რა არის ცივი და რა არის კარგი. რა არის ბუროტება და რა არის სიკეთე, რა არის ტყუილი და მართალი. და აი გამომდინარე აქედან, შესაძლოა ეს ღირებულებებით ცნებების წოდნა მაქვს, მაშინ უკვე აი ამას ახლა ჩამოთვალე აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ფიქრი ხო კარგიც მოდის. მე უნდა განვახორცელო, რა არის კარგი ფიქრი და რა არის ცუდი ფიქრი. რო კარგი ფიქრიც უნდა, მი კარგი ფიქრი უნდა, მივიღო და ის კარგი ფიქრი უნდა განხორციელო მე. ახო, ადამიანი ვარ და ეს ჭირდება, მაგრამ ჭირდება რაღაცა, ესე ვიტყვი ხოლმე გონებრივი 사ცერი, ბადე, რომელიც აი ღვთისმცნებები არის ჩვენს გონებასთან და ის ფიქრი რომ შემოდის, ის მცნებები ეჯახებიან და ეუბნება, აა, ეს არ შეიძლება აქ ამ გონებაში ჩატარება რა. მაგრამ კეთდები მოგლეზე საწერეთ იცით დღევანდელ დღეს თითქოს წაშლილი არის ეს ზღარი კარგსადაც სუც შორის ბოროცსა და კეთილ შორის თეთსა და შავ შორის და აი პატრიარქის სამდგომ ეპისტოლეშიც იყო ამაზე გამახვილებული ყურადღება რომ ცრუ თავისუფლების ესე იგი სახალਿੱთ და შეფუთული ცრუ თავისუფლებებით ძალიან ბევრი საცდური არის ხო დღეს და აი ამიტომ რთული არის განსაკუთრებით ალბათ ახალგაზრდებისთვის და ყოველას მქონია ეგ ეტაპი ჩვენ ცხოვრებაში ოდესაც რთულია გარკვეო რა არის თავისუფლება და რა არის ცრუ თავისუფლება ფსევდო თავისუფლება ნამდვილად, აი მე ზუსტად ამას ვეუნები ხოლმე ახალგაზრდებს რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, აი ჩვენ შევთავაზოთ. მე ეს ეფიქრობ, მაგრამ ეს თავისუფლება ჯერ ჩვენ უნდა აი ვიკრზოთ რა. ოდესაც მე გავთავისუფდი, აი რაღაცა წეღა აი რაზეც ვისაულო, მე რო თავისუფლება ვიგძენი და მე რო წეშმარიტებ, ანუ ქრისტე შევიცანი და ქრისტე მართლა გამანთავისუფლა. დავდივარ აი რაც არ უნდა სამყარო ინგრეოდეს და ირუღოდეს ისე იგი, ყველა бедნიერებისთვის ეს ალბაობს, ისე იგი, მე ღიმიო რაღაცა მიხარია და ისე იგი, დავინახავ გაჭირვებულს რაღაცა ვეხმარები, რაღაცა ადამიანობა מחარებს, რაღაცა დღეს თვითონს აი ამ ღირებულებებ აი ამ თვითონს აი ძრო თავისუფლებისა გადაღლილია ადამიანი, დაიხარა ადამიანი ადამიანობით ა დაღლილია აი რაღაცა როგორ გითხრა ძმა მე 20 საუკუნე ზოგადად ფილოსოფიურად ეს ეგზისტენციალური პერიოდი ყალიბდება აი ესე იგი შეფასებული არის ასე ადამიანი არის დაღლილი ამ თავისუფლებით და ანუ აი როგორ გითხრა ვითომ თავისუფლება აქვს მაგრამ ძალიან უნდა რომ ვიღაცას დაემონოს გონია რომ თავისუფალია მაგრამ უნდა დაემონოს უღონს ვისთლიან როდიში ამ გამოთქმაზე მაგარტიパთ იმას დავემონო რომ ჩემი სტატუსიც მაღალია ეს გამიგე адресяха ჩვენ საქართველოს ინტელექტუალური დივათ ხო და ანუ მოდი იმას მივიღეთ გამიგე და უკვე ა შენ არა იცი ის ამას იძახის და ის თუ ამას იძახის ხო ну машин უკვე ну ხო მეც უკვე ძალიან მაგარი ადამიანი ვარ ემიტორო მარა საქმე ისაა რომ წლები გადის და იცვლება ეს იმ ადამიანის ნათქვამი მეტყვარ ის ადამიანურ გონების ნაკופია და ის ადამიანი თვითონვე ცვლის საკუთარ აზრებს და შენ რომ შესაძც უკვე მას დაეყردენი მის აზრებს ხო გავიდა წელი ორი წელი და მიხვდი რომ იმას უშეიცვალა თავისი წარმოდგენები და შენ შეცვლა გიწევს და აბა მიდი შეცვალე შენ ძნელია ეს ყველაფერი შეცვალო იმიტომ რომ ყველაფერუდა დაარღვიო და ხელახლა დაიწყო да дресяй христианობის მიღება ამიტოა რთული ბავშობიდან როდესაც არა ამიტოდება ეს ხო ადამიანს უკვე ახალგაზრდა შეენებული აქ ეს თავისი გონებრივი თავის მოწოდებული ესე როგორი თვის უფლებას და როდესაც ખ્રისტესთან მოდის და ქრისტიანობასთან მოდის აი ძალიან რთულია ერთულება აუ ესეც არა აუ ესეც არა და მე კი არ გეუნები არა ანუ ვიღაცას გونية რო ვიღაცას ჯინი ჭირს მაგისი რო ეს არა უბრალოდ თუ თავისუფლება გინდა მაგაცუდაძლიო ეხა თუ შენ მიჯაჭული ხარ ამაზე ხო გამოდის აი შეუძლებელი იგზნო თავისუფლება ის კი არა რომ მე როゲუნები მე მოਗਾწყო ისე როგორც მე მინდა არამედ საფრთო წნებებია წეშまりტება რომელთან მიმართებაში ჩვენ რა წავს მისახსულებას იწევს აოცარ თავისუფლებას გზნოობდა ომია თუ რავი რაც რაც გინდა იყვეს აი 2008 წლის მომის დროს აი ახლა 27 წлис ვიყავე მაში რაღაც ისასულიო პერი ვიყავე მაგრამ ახალ გას და ვიყავით და ჩვენ ყველანი ვინც იქ ვიყავით მაგრამ გეუნები აი რაღაცა ქრისტი მოქ აი ქრისტიანობა მოქმედები და ჩვენში ახლა რაღაცა ზანღ მაგალითად თქო მე ქრისტი მაგრამ ის მცნებები რომელიც იყო რო 3 შობლოს თავულ დაგედო ისეთს ახლაც შევდიოდით, ისეთ რამეს ვაკეთებდ რო დამთავრდა ეს ყველაფერი. მე უნდა, აი ამას რა તો ვაკეთებდით უბრალოდ აი დღეს რომ მითხრას ვინ მე ხო. რა თქმა უნდა ხა იქ ისევ ჩაერთობა ის ქრისტიანულისი, მაგრამ მე მივხვდი რომ მე არ ვიყავე, მე როგორც ადამიანი, ალბათ ძალიან სიმხდაлес გამოვჩენდი, ანუ აი თვਿੰდათ რომ ადამიანური ლოგიკის გარემოცვაში ყოფილიყავი მარტო, მაგრამ აი ქრისტიანობამ და აი მცნებამ და იმ შინაგანმა თავისუფლებამ, რომელიც საბოლოო ჯამში მინდის ყველაზე დიდიში შირისიც გვაქვს სიკდილზე გამარჯვებაზეც მე ის გამიკანო მაშგანაც კი თავისუფალი ხარა რა რა ის ტანსაცმელი ხარ ماشي ხო რა გვეცვა სამი დღე ფეხშველა დავდიოდი რო ფეხები ანუ მეტკინა რო წინა სამი დღე რო ფეხზე გვეცვა მერე ყველანი რაღაცა ისენი რაღაც დაგვიზიანდა ფეხის ისენი და ფეხშველებს ადიყო ماشي რა რა მეცვა ბრენდი მეცვა ის მეცვა ეს მეცვა რა ყველაფრისგან თავისუფალი და matcher ის ხო გეუბნები ჩვენი ქვეყნისთვის და საქართველოს და ზოგადად აი ადამიანისთვის მოყვისთვის ციცოცხლის თავდადებას კი შეგვეძლო და აი ეს არის ეს ღირებულება რომ დიდი მადლობა მამა გიორგი ღმერთში მადლობა ჩვენ სტელმა ყურებულს შევახსენებ გესაურებულ და سوفა არბოში მდებარე დიდო ძამე გიორგი სახელობის დაწესწინებoire დეკანოზი გიორგი კარეგძე